ეს არის საერთაშორისო სემინარი ორთაბრძოლა აიკიდოში. გიმნაზიის ეგიდით ჩამოვიყვანეთ ეს ადამიანი სასულიერო გიმნაზიის ბათუმის და ამით მოხდება სპორტის პოპულარიზაცია ჩვენ საზოგადოებაში. ეს არის 65 წლის ადამიანი, რომელიც არის მსოფლიო პირველი შემოქმედი ამ საკითხის, ამ ორთაბრძოლის. მოგეხსენებათ, რომ აი ნარკომანიამ ძალიან სერიოზული პრობლემა შეუქმნა ჩვენ ქვეყანას, ამიტომ სპორტის პოპულარიზაცია ეს არის აუცილებელი. ეს სემინარი ტარდება ულფევინასის დამსახურებით. ეს არის მსოფლიოში ხანი მეშვიდე დანის მფლობელი, რომელიც ატარებს ორი დღის განმავლობაში სემინარებს და ამავდროულად ჩაიბარებს გამოსვლებს. ეს იქნება ერთგვარი პროპაგანდაც კიდევ ერთხელ და ამისთვის კიდევ ერთხელ მოვიწვით ამ დონის პროფესიონალი ლიდერი მსოფლიოში ხანი. მე პატარა სლოგანი მინდა გავაჟღერო, ახალგაზრდობას მოუწოდოთ ყველანი ჩემთან დარბაზში.